Գուրջանში Աձիური փարոսանის մոնիտորինգის სისტემა დამონტაჟდა კახეთის 8 რაიონში ჯამში 1300 სპეციალური დამჭერი ხაფანგი განთავსდება. სისტემის სამუშაოების შემდეგ მავნებლის იდენტიფიცირება და გამოვლენა მოხდება. სწორედ გატარებული სამუშაოების და მონიტორინგის შედეგების მიხედვით დაიგეგმება ფაროსანას საწინააღმდეგო მოქმედებები. 2017 წელს ქვეყნის მასშტაბით სულ 21000 დამჭერი ხაფანგი დამონტაჟდა. Ალბათობა, რა თქმა უნდა, რომ გამოვრიცხოთ, სწორედ ამისათვის არის ეს ფერომანები დამონტაჟებული. კახეთის 8 მუნიციპალიტეტში განლაგდება სულ 1300 ფერომანი. ისინი აღჭურვილი არიან GPS სისტემითაც, ამიტომ მართვის ცენტრს, სურსათის უნებლობის ეროვნულ სააგენტოს, რომ ითქვიან, ონლაინ რეჟიმში ეწოდინება, გამოჩნდა თუ არა ფაროსანა რა რაოდენობით, რა დროს და რა დისლოკაციის ადგილზე. ეს ჩვენ მოგცემს საშუალებას რომ სწრაფად და ოპერატიულად გავაკეთოთ შესაძლო გამოჩენის ფაქტზე რეაგირება.